არ მოგწევს, ის არის უნდა მივიღოთ ნორმალური კონსტიტუცია, სადაც დაბალანსებული იქნება საპრეზიდენტო, საპარლამენტო და სამთავრობო სტრუქტურები. მე ვფიქრობ, რომ იმ მოდელმა, რომელიც არსებობდა რეფორმების პერიოდში, საკმაოდ სერიოზულად იმუშავა და ესეთი ხელისუფლება რო არ ყოფილიყო, ეს რეფორმები, რომელიც განხორციელდა, ვერ განხორციელდებოდა. დღეს კარგი გაგებით არის საშუალება, რომ მეტნაკლებად დაბალანსებული იყოს ეს პოლიტიკური სტრუქტურები. ამიტომ მე მახსოვს, რომ როდესაც იყო საუბარი სხვა მოდელზე, მაშინ მე ვთქვი ჩემი პოზიცია ესეთი იყო უმრავლესობის ერთ-ერთი წარმომადგენლის, რომ სწორედ ასეთი მოდელი იქნება და შერეული საპრეზიდენტო, საპარლამენტო არის გამართლებული მოდელი. გარდა ამისა, ჩვენ უმრავლესობაში არ არის რაღაც ერთიანი ცალსახა აზრი გვაქვს და მე ამ აზრზე მსჯელობა არ მიდის. არის უამრავი განსხვავებული აზრი, ჩვეულებრივი ამბავია ეს, მაგრამ ჩვენ რასაც შევთანხმდებით, ამას აუცილებლად ვასრულებთ. თქვენ პირადად როგორ მოგწონთ იდეა პრეზიდენტის შემდეგ პრემიერად მოვლენების შესახებ? ვერ გეტყვით, იცით, ჩვენ გვაქვს სამუშაო გასაკეთებელი, ნამდვილად მე გეტყვით, მე დარწმუნებული ვარ თუ ამას ყველაფერს ისე გავაგრძელებთ, როგორც იქნება. ხელი არ შეეშლება ისევ საპარლამენტო უმრავლესობაში ყოფნას და მე ვერ გეტყვით, მე ისევ მექნება სურვილი თუ არა დავუშვათ ვიყო კომისიის თავმჯდომარე. ჯერ მე ამ კომისიის თავმჯდომარემ უნდა გავაკეთო ყველაფერი ის, რასაც ვფიქრობ, რომ გასაკეთებელი და მე გეტყვით, როდესაც იქნება ამაზე საუბარი 2012 წელს. დღეს ახლა საუბარი 2012 წელს მე ვიქნები თუ არა კომისიის თავმჯდომარე, ამას მე მგონი აზრი არ აქვს. მე კითხვა ეს იქიდან გამომდინარე და გიშვით, რომ იგივე უმრავლესობის ერთ-ერთ მეწევრმა ბატონმა დავით არჩიაშვილმა ერთ-ერთ სააგენტოსთან საუბრის დროს განაცხადა, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა თავის პოლიტიკური კარიერა არ უნდა დაასრულოს და თუნდაც იფიქროს პრემიერობას. ამაში ცალსახად გეთანხმებით, თქვენს და მთელ საქართველოსაც არ შეიძლება. დავით არჩიაშვილს ალბათ ამ შემთხვევაში. თქვენ ცხოვრებულად არჩევნებში მონაწილეობას და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს არის რეალურად საერთაშორისო სტანდარტის პოლიტიკოსი, რომელმაც მიიღო სერიოზული გამოცდილება ამ სამეფო პრინციპოს ჩამოყალიბების პროცესში. ასეთი სტანდარტის პოლიტიკოსი ალბათ თითოეულად თუ არის დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში, ასეთი პოლიტიკოსი პოლიტიკური არენიდან ვერ გაქრება. რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ამას მე ვერ მივიღებ. მე შემიძლია, როდესაც ამ გადაწყვეტილებას მიიღებს ურჩიო რაღაცა, ეს არის მაქსიმუმი, რაც მე შემიძლია, მაგრამ ის რომ უნდა დარჩეს ის პოლიტიკურ ცხოვრებაში და მიიღოს აქტიური მონაწილეობა თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში, ეს ფაქტია. კი ბატონო ვიქტორ, თქვენ როგორ გაიგეთ? მე მგონი თელმა საზოგადოებამ უნდა დაუჩუქოთ და ვთხოვოთ თელმა ქართულმა ხალხმა რომ დარჩეს პოლიტიკაში და რაც შეიძლება დიდხანს იყოს. ეს ხომ რო კიდე ერთი მომხრე გაგვიჩნდა. სერიოზულად რაც მინდა გითხრათ. პირველი საკმაოდ დიდი უზუსტობებია და კაზუსი არის იმ დოკუმენტთან დაკავშირებით, რომელიც გადაეცით თქვენ ვენეციის კომისიას ინგლისურ ენაზე და რომელიც არის აქ. მე მაქვს საუბარი ინგლისურ თარგმანთან დაკავშირებით, სადაც წერია რომ ამ საკითხის გადაწყვეტა უნდა მოხდეს მას შემდეგ, როდესაც 2013 წლის პრეზიდენტის არჩევნების შემდგომ მოხდება ინაუგურაცია, ანუ გვეყოლება პრეზიდენტი უკვე არჩეული და ამის შემდგომ უნდა მოხდეს ამ საკითხის განხილვა. ანუ სააკაშვილმა კიდევ ერთხელ არ უნდა მოირგოს კანონმდებლობა და საერთოდ მთელი კანონმდებლობა კონსტიტუციაც მათ შორის მორგებული აქვს თავის გემოზე და თავის ხელისუფლების გასაგრძელებლად და ამაზეა ლაპარაკი. ანუ ვერ გავიგე რა წერია იქ და რა წერია ინგლისურ დოკუმენტში წერია რომ ეს უნდა მოხდეს განხილვა 2013 წლის. ისი განხილვა? დოკუმენტის პრეზიდენტის. ანუ ეს აბსურდია, ეს იქნება სექტემბერში, 3 თვე აქვს ამისთვის, 3 თვის შემდეგ ეს დოკუმენტი შემოდის პარლამენტში. ჩვენ ავტოდემეტრაშვილს მივმართეთ უკვე კითხვით იმ პუნქტებთან დაკავშირებით, სადაც გვეპარებოდა ეჭვდა, ვერ გავიგეთ უბრალოდ რა ხდებოდა, იმიტომ რომ ერთი წერია ინგლისურენოვან დოკუმენტში, მეორე წერია ქართულენოვან დოკუმენტში. ანუ ის რომ განიხილეთ და ეს 5 ივნისს შედგა თუ არ ვწდები მე ეს განხილვა ვენეციის კომისიასთან, მაგრამ ეს იყო მხოლოდ განხილვა და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ამტკიცებდით, რომ გადასარევი დოკუმენტია და შესანიშნავი დოკუმენტია ვენეციის კომისიამ გვითხრა და მიიღო ეს დოკუმენტი, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ ყავდათ აქ ავტოდემეტრაშვილი, რომელმაც დაადასტურა, რომ ვენეციის კომისიაზე ეს დოკუმენტი მოეწონა. მოიწონა. თქვენ იქ არ ყოფილიყავთ რა იცით? არა, მე ვიცი რა დემეტრაშვილის პოზიცია იცით? ფაქტი ვიცი, რაც მოხდა. ჩვენ თვალში რაც თქვენ ამბობთ დემეტრაშვილი სრულობს, როდესაც ამბობს, რომ ვენეციის კომისიაში სხვადასხვა იცით? სხვა ინტერპრეტაცია მიეცამეთ კი ხა, მე ერთს ვამბობ, თქვენ მეორეს, რა შვეშია. მე ვამბობ, რომ ვენეციის კომისიაში დასკვნა უარყოფითი იყო კონკრეტულად? დასკვნა არ ყოფილა. უბრალოდ მოისმინა და რა თქვენ? და პირველ ეტაპზე მოიწონა დოკუმენტი. ახლა არ ამბობთ არ მოიწონა. დასკვნა დოკუმენტთან დაკავშირებით ოფიციალურად. ახლა 2 წუთის წინ თქვი, ხო თქვი არ მოეწონა დოკუმენტი. არ მოეწონა, არ მithქვას თქვენ ამას, არ მისმენთ. ჩანაწერი შეგიძლიათ ნახოთ, ჩვენი დღევანდელი საუბარი. უამრავი ადამიანია და ეს მაინც ნახეს, რომ კარგით ეს და განხილვა როდისთვის იქნება? არა, შევთანხმდით, განხილვა როდისთვის იქნება? თქვენ ამბობთ, რომ 2013 წელს. განხილვა კი არა, თვითონ
გადაწყვეტილება მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, ზუსტად იმ საკითხზე, და თქვენი საუბრეთ უფლებამოსილების განმარტებასთან დაკავშირებით, უნდა დაიწყოს 2013 წლიდან საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ. იმიტომ რომ ბუნებრივია არ მოირგოს კიდევ ერთხელ სააკაშვილმა თავისი ხელისუფლების გასაგრძელებლად ეს დოკუმენტის თუ მაგას ვამბობ. თქვენ გინდათ რომ 2013-ის მერე დაიწყოთ და ჩვენი სურვილია რომ 2013-ის მერე დაიწყოთ. დოკუმენტში ინგლისურ ენაში გიწერილი ერთი და ქართულში მეორე. სექტემბერში იქნება ამ საკითხის განხილვა, ახლა ცალსახაა. მე ჯერჯერობით ამის მართალი გითხრათ, ამის საბნახეთ ეს ორივე ეგზემპლარი იქ რა გაიგზავნა. ამის აუცილებლად ნახეს ექსპერტებმა და წერილიც გაგზავნილია ავტო დემეტრაშვილთან. დღეს ქონდათ იაწულუკიანს ამაზე გამოსვლაც, კომენტარიც, ჩვენი ექსპერტია, თქვენ იცით ალბათ ვიზე მაქვს საუბარი, ამდენად მე გელაპარაკებით ფაქტებით ეხლა რომ ჩამიჩნევით საუბარი. ფაქტებით ვერანაირად ვერ დამელაპარაკებით, იმიტომ რომ ავთანდილ დემეტრაშვილმა აბსოლუტურად სხვა განაცხადა აქ ამავე სტუდიაში ამ საკითხში ის არის კომისიის თავმჯდომარე. მე გეუბნებით ფაქტს, რომ ინგლისურ ენოვან დოკუმენტში წერია ერთი, ქართულ ენოვანში მეორე. რა მნიშვნელობა გეუბნებით ამ საკითხის განხილვა დაიწყება სექტემბრისთვის, როდესაც პროცესი ამ კომისიაში იქნება დასრულებული. ამისთვის ამ კომისია სჭირდება 3 თვე. მე მინდა გითხრათ, რომ ნუ შეეცდებით. ეს მაინც გაირკვევა, ეს ხო არ არის პრობლემატური საკითხი. ნუ სააკაშვილი, ნუ თქვენი ხელისუფლება მორგებას საკანონმდებლო ბაზის საკუთარი ხელისუფლების გაგრძელების. ეს ხო მორგებული გქონდა და რაღაცა შევეცდებით. გასაკეთებელი ვიცი რომ კიდევ ბევრია, მაგრამ გეყოფათ დემოკრატიული განვითარების შანსი და ცვლილების შანსი თქვენც მიეცით რა ქვეყანას. ამაზეა საუბარი. მივეცით და ჩატარდა ნორმალური არჩევნები, რომელსაც მთელი მსოფლიო აღიარებს. მათ შორის თქვენი ლიდერი. ნამდვილად. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, დღეს ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. ვიქტორ დოლიძე, შოთა მალაშხია ჩვენი გადაცემის სტუმრებით. მადლობთ იმისთვის, რომ მობრძანდი და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტროს ახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად. 10 საათზე პირდაპირ საუბარი ეკაბერიძის სტუმარი იქნება ლევან გაჩეჩილაძე. მე ზუსტად ხვალ 8 საათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.